უგუნური ადამიანი, რომელიც სახლის შენებას იწყებს ქვიშაზე და ბრძენი ადამიანი, რომელიც სახლის შენებას იწყებს კლდეზე. ხო, მე ხშირად ვეკითხები ხოლმე ჩემს სტუდენტებს, რომელმა ვერ ააშენა სახლი, მეთქი და თუ დავაკვირდებით, სახლი ორივემ ააშენა. ქვიშაზე დადგმულიც არის აშენებული და კლდეზე დადგმულიც არის აშენებული. ადამიანი რასაც განიზრახავს, იმას გააკეთებს აუცილებლად. უფრო მეტიც, ადამიანმა რო განიზრახა, ღმერთიც კი მოკლა. მაგრამ ისიკავი გვეუბნება არა იმას, რის გაკეთებას შეძლებ შენ, არამედ იმას, ამის შემდეგ რა დაგრჩება შენ. ქვიშაზე დაშენებული სახლს ეკვეთა მდინარე და ზღვა და დააქცია ის. ხოლო კლდეზე დაშენებულ სახლს ვერაფერი მოუხერხა. ანუ პრობლემა არის არა ის, რას ვაკეთებ, არამედ პრობლემა არის ის, ჩემი გაკეთებულის შემდეგ რა დარჩება..